ეხლა რა არის თავარი სათქმელი რა მაქვს რა ის რის შესახებად წამოვიწყეთ საუბარი და ვახსენეთ უმთავრესი მოვლენა ლეონარდო და სფუმატო ანუ სამხატვრო ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვანი პროგრესული ნაბიჯი და როცა ამის შესახებ ჩვენ ვისაუბრეთ უშუალოდ სანამ კონკრეტულ სათქმელზე გადავალ მაინც მინდა დაუბრუნდე კვლავ ლეონარდო მეცნიერულად იწყებს მხატვრობის მეთოდიკის ჩამოყალიბებას თავის ფერწერის ტრაქტატში სფუმატო როგორც სული შთაბერვა ნახატში ამ სულ შთაბერილმა ნახატებმა შემდეგ უკვე განაპირობა სხვა დიდი მხატვრების ლეონარდოს შემდეგ დიდი მხატვრების მოღვაწეობა კერძოდ რემბრანდტის თავშოთ რომლის პორტრეტები წარმოადგენს საოცარ ესე ვთქვათ შუბჩილების სიღრმეების დაფიქსირებას პორტრეტის ხატვისას რა ხო გავიხსენოთ რემბრანდტის პორტრეტები ხომ ეს არის ასევე ცოცხალი პორტრეტები და რემბრანდტს აქვს სწორედ ნათქვამი რომ ლეონარდოს ხელის გულზე ვზივა. სფუმატომ რამის 300 წელიწადი განაპირობა სამხატვრო დინამიკა. რა თქმა უნდა ლეონარდოს შემდეგ ეს ჩიკვეჩენტოს პერიოდი დასრულდა რა რენესანსის ისტორია შემდეგ სხვადასხვა მიმდინარეობები განვითარდა რა არის გერმანული რენესანსი ჰოლანდიური მაღალი ფერწერა ხო არის მანერიზმი რომელიც განპირობებულია ამ სფუმატოთი ლეონარდო იყო მართალი ერთიც მინდა აღვნიშნო ლეონარდო იყო ის პიროვნება რომელმაც პირველად მონიშნა ცალკე როგორც ნახატა და რა მაგრამ პირველმა მონიშნა ზოგადად პეიზაჟის ჟანრიც ლეონარდო იყო ის პირველი პიროვნება რომელმაც ფერწერის ტრაქტატში თავის მოწაფეებს მოუწოდა რომ ნუ დავკმაყოფილდებით სახელოსნოს სივრცეს გავიდეთ გარეთ ბუნებაში აი შეიძლება ქაღალდებზე მუშაობთ რა ზეთი პრობლემა ძალიან ბევრმა მასწავლებლებმაც კი არიციან ეს და სპეციალისტებმა რომ თურმე შეიძლება ქაღალდზე ზეთით მუშაობთ ძალიან ბევრს დაგვირვებია რა და სწორედ ლეონარდოს აქვს ეს ფერწერის ტრაქტატში ნახსენები რომ ბუნებაში გავიდეთ ვარ წავიღოთ და არ დავიმძიმოთ ბარგი და საგზალი ქაღალდი ავიღოთ ზეთი წაუსვაც იქცევა ეს პერგამენტადო წავიღოთ იქ დავხატოთ და შემდეგ სახელოსნოებში ჩამოვიტანოთ და უკვე სახელოსნოში ეს გაკეთებული ბუნებაში ეწოდები სახელოსნოში დავხატოთ ანუ მე რამე გამითქვა რომ ლეონარდო არის ის პირველი პიროვნება ვინც მოუწოდა მხატვრებს და ზოგადად მოწაფეებს და ზოგადად მხატვრებს თეორიულად შესაძლებლობა იმისა რომ რაც განაპირობა შემდგომ უკვე ტექნიკურმა პროგრესმა და ესე დროის აჩქარებამ. როგორც აღნიშნეთ, ლეონარდომ რამის 300 წელი განაპირობა მხატვრობის განვითარების ისტორია 1830 წლამდე. მიმდინარეობს, ესე ვთქვათ, ლეონარდოს მიერ წარმოშობილი სფუმატოს განვითარება. ამას ემსახურება რემბრანდტის პორტრეტები, ამას ემსახურება რუბენსის სხეულები და ასე შემდეგ. და ის სწორედ სანამ მოთხოვნილება გაჩნდა, რათა მხატვრობის პროცესში მეტი დინამიკა შემოტანილიყო, აი მანამდე სფუმატომ განაპირობა სწორედ ეს პერიოდი რა. და სანამ უშუალოდ ჩვენ მონეზის შესახებ აღუნიშნავთ, აი მანამდე და რომელმაც შვა იმპრესიონა რა, იმპრესიონისტული აზროვნება, ხო? აი მანამდე არის ჯგუფი ბარბიზონელებისა, ასე ეწოდება ბარბიზონი რა არის? ბარბიზონი არის ფონტენებლოს ტყესთან არსებული დაბა, სოფელი, სადაც აი ეს ჯგუფი, რომელმაც გადაწყვიტა სახელოსნოში უკვე აღარ დარჩენა, გასვლა გარეთ აქტიურად და თავის სამხატვრო პროცესში შემოიტანა ეს დინამიკა, ეს სიარული პლენერზე, ანუ ბუნების წიაღში და არა მარტო სახელოსნოებში ჯდომა და თვეობით ნახატების ხატვა,
ხო? წლობით ნახატების ხატვა რა, აი ამ სფუმატოირებას ხო ეს მარტივი არ არის ხატვა, სფუმატო. ხო? სფუმატო რო სრულყოფილად შეასრულო, ამას დრო ჭირდება რა. სფუმატო რო სრულად შეასრულო, რასაც ლეონარდო იზამს, ხო? და რაც ლეონარდომ შემოიტანა. მაშინ ცხოვრება დინჯი, ხო? აი დააკვირდით, ითხოვდა მეტ რუდუნებას, ესე ვთქვათ, მეტ დროს და სფუმატოს სწრაფად ვერ გააკეთებ. არ არსებობს მონეც კი რომ დაისახოს მიზნად მონემ რომ სფუმატო 20 წუთში გააკეთოს, როგორც იქამდე მივიდა რომ თავის ნახატებს გენიალურად 20 წუთში აკეთებდა, ხო? ასრულებდა. სფუმატოს 20 წუთში ვერ გააკეთებს მონეც. ხლებით აი ეს მინდა ვთქვა. უბრალოდ ბარბიზონელებმა ლეონარდოს გამოძახილი პრაქტიკაში განახორციელეს და გავიდნენ სახელოსნოს გარეთ, დავიდნენ სახელოსნოს გარეთ და დინამიკა შეიტანეს სამხატვრო პროცესში. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ბარბიზონელების გუნდს ეკუთვნის, მაგრამ გენიალური მირლე, ხატვარი, რუსო და ასე შემდეგ. აი ამ ადამიანებმა შექმნეს ერთი გუნდი, რომელიც საფუძველს უყრის სამხატვრო პროცესში დინამიკის განპირობებას რა. და მონე, როგორც იტყვიან, ლეონარდოს გადაწყვდა მონეს გენიალურობა. ანუ მონემ ჩაიბარა, ესე ვთქვათ, ესტაფეტა ლეონარდოსგან და მონი არის მეორე პიროვნება, რომელიც უმნიშვნელოვანეს საფუძველს უყრის სპექტაკლს. ეს არის იმპრესია. საბეჭდილება რა, კარტულად რო გადმოვтаყო. რას ნიშნავს ეს, რომ მონე უკვე გაიაზრა, გააცნობი რა, ანალიზი გაუკეთა გარშემო რა ხდებოდა, რომ აჩქარდა დროება, რომ ტექნიკურმა პროგრესმა ააჩქარა უამრავი, ესე ვთქვათ, საწარმოები და შრომის კულტურაც აჩქარდა ერთგვარად და მონემ ეს ყველაფერი თეორიულად გაიაზრა, მონემ გაიაზრა ის, რომ საჭიროება გახდა დინამიკისა ნახატში, და წვიტა მეტი დინამიკის შეჭამა ნახატში. და ეს impression არის აი სწორედ მცდელობა ნახატში დინამიკის შეტანისა. ნახატში. ნუ რა თქმა უნდა, მონეს ეს თეორიები განაპირობა ძალიან მნიშვნელოვანად ბუნებასთან კონტაქტი, მეტი კონტაქტი ბუნებასთან, რა მოიხსენება იაპონელი და ჩინელი და კორეელი და პოეტები, მწერლები, შემოქმედები, პოეტები, მწერლები, მუსიკოსებს ჩნევად ჰქონდათ ყარიბობა, ხოცოჩი საქართველოს ქართულ ისტორიაშიც არსებობს ეს მცნება ყარიბობა, ანუ შემოქმედი, რომელიც დაჰეტიალობს და თავის შემოქმედებას ასე ქმნის ბუნებასთან კონტაქტში. აღმოსავლეთ კულტურაში ეს ძალიან მოჭარბებულად იყო. თითქმის არ ჩაითვლებოდა ის სრულყოფილ პოეტად ან მხატვრად ან მუსიკოსად და ასე შემდეგ, რომ არ ეხეტიალა. ანუ მონემ ეს ყველაფერი გაიაზრა ხალხი. ანუ ჩვენ დავიწყეთ საუბარი ძალიან დიდი თემას ვეხებით, ხო? დავიწყეთ საუბარი ლეონარდოს სფუმატოდან, როგორც და ფერწერის ტრაქტატიდან ზოგადად და მივდივართ ჩვენ დღევანდელ დროებამდე. ზოგადად ამ დიდი სათქმელი, ხო, ეს გრძელხმოვანი სათქმელი. მე სწორედ ამის თქმა მინდა რა. აღნიშნოთ ეს 4 ბურჯი ფერწერის ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის ანტიკური ხანის ზოგადად შემოქმედებით უნარიანობა, ეს პირველი ბურჯი, მეორე ბურჯი ლეონარდოს სფუმატო, როგორც პროგრესული ნაბიჯი, მესამე ბურჯი მონეს იმპრესიონ და მეოთხე ბურჯი გენიალური პიკასოს, მე-20 საუკუნის ყველაზე დიდი მხატვრის გენიალური პიკასოს კუბისტური ექსპერიმენტები. ჩვენთვისაც ეს მნიშვნელოვანია, ხო, რომ ჩვენ ვიზრდებით ჭეშმარიტი მხატვრები, ხო, ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში თეორიულად, პრაქტიკულად ცხოვრებისადმი დამოკიდებული თუ თორემ გარშემო რომ მოიხედოთ უამრავი არიან მხატვრები. მათ მხატვრობასთან არ არის კავშირი არ აქვს და ამაზე შემდგომ ვისაუბროთ. ეხლა მოდით ისევ დავუბრუნდეთ მონეს. მონეს impression, ანუ შთაბეჭდილება. რას ნიშნავს?
მონეს მზის ამოსვლით სადღაც მქონდა ეს მონეს მზის ამოსვლა ითვლება სიმბოლოდ იმპრესიონისტური ხელოვნების სიმბოლოდ ითვლება და რას ნიშნავს რომ მონე ამბობს ამით რომ სანამ მზე ამოდის ამ ამოსვლის აღფრთოვანებით გაჯერებული მხატვარი უნდა ხატავდეს თვალწინ არსებულ სურათს მანამდე სანამ ეს აღფრთოვანება განელდება სანამ ეს შთაბეჭდილება განელდება ანუ მონე იძახის ასეთ რამეს რომ დროება ისე აჩქარდა ცხოვრების წესი ისე აჩქარდა რომ სახელოსნოში ჯდომა და თვეობით ხატვა ეს უკვე ხატრობის ესეთ თანამედროვე ხატრობის ისტორიაში არის უკვე გადადგმული ნაბიჯი და ჩვენ უნდა გადავდეთ ახალი ნაბიჯი ჩვენ უნდა აუგოთ ნაბიჯი თანამედროვე ტექნიკურ პროგრესს დროის აჩქარებას და ამიტომ შევიტანოთ დინამიკა ნახატში ეს არის შველა ფერწერის ეს არის პროგრესული ნაბიჯი ფერწერის თქვენ წარმოიდგინეთ მონეს ეს ნაბიჯი რო არ გადაედგა მაშინ იქნებოდა დაიწყებოდა ფერწერის რეგრესი და მე უკვე აღარც პიკასოს ექსპერიმენტები გვექნებოდა და ბევრი რამე არ გვექნებოდა სინემატოგრაფის ჩართვით მაგრამ მინდა ერთი რამე გითხრათ მაგრამ თვითონ ხატვის სწავლების პროცესში ხატვის მეთოდიკაში აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ანუ ლეონარდომ რაც მოგცა ფერწერის ტრაქტატში ანუ ეს მთელი ეს პროცესი ხატვარი როგორ უნდა პატარა როგორ უნდა გახდეს ხატვარი ხო აი ეს პროცესი ფერწერის ტრაქტატში რომ მოგცა აი ეს პროცესი სწავლების პროცესი უნდა იყოს დილში უნდა იყოს სერვისორი უნდა იყოს დაკვირვებული და ასე შემდეგ ანუ სანამ ოსტატდებით ხალხო სანამ ოსტატდებით მანამ უნდა გქონდეთ სიდიჯე და ის ემოციები რაც გძლებთ არა ეს პროცესში ეს ემოციები უნდა იყოს ცოდნის ყალიბში მოქცეული მაშინ სხვანაირად რაც ახასიათებს მოდერნისტულ ქვას ეს ყველაფერი არის პოლიტმოტრეული და თითიდან გამოწვეული ანუ თუ საბოლოო შედეგს შემოქმედებითი პროდუქტისა არ ეთყობა სწავლება ხატვის სწავლება არ ეთყობა რომ ეს ხატვარი როგორც თეორიულად ისე პრაქტიკულად ძლიერი და ეს პროცესი ხატვისა გაიარა ну რა თქმა უნდა ეს არ არის ის შემოქმედებითი პროდუქტი რომელიც ფასდება ნახატის მჭითხველების მიერ და მონეს შეეცვალა რა არის აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი ერთიც ის რომ როდესაც მსგავსი ნაბიჯი ითვლება აუცილებელია მანიფესტი ლეონარდომ მსგავსი რამს ხუმატოს დროს და ზოგადად მეთოდიკის ჩამოყალიბების დროს ხატვის სწავლებისა მანიფესტად მოგცა ფერწერის ტრაქტატი და მონესაც უნდა განეცხადებინა ეს ყველაფერი რაც მან გაიაზრა რომ საჭირო იყო აი დინამიკის შეტანა თვითონ ნახატში დინამიკის შეტანა რომ საჭირო იყო ეს უნდა განეცხადებინა მან დაიწყო თანამოაზრეთა შემოკრება მისი მეგობრები კარგი მხატვრები რომ სწავლისობენ მაგრამ თვლიდა რომ აი ესენი მოახერხებენ ჩემი ესე ვთქვათ მიგნების რეალიზაციას და ზოგადად მომეხმარებიან ანუ რა მოხდა იცით ხარ რომ იმპრესიონ არა მოხდა გუნდური ძალისხმებით მოხდა ფერწერის განვითარება გუნდური ძალისხმებით ანუ მონემ მოიკვლია მის ახლობელ ხატრებში მეგობრებში ზოგიერთი უსწრაფო ხატრებს გაუზიარა თავისი მიგნებები გაუზიარა თავისი აზრები ფიქრები რომ დაარწმუნა ესე ვთქვათ აუცილებლობა იმისა რომ მსგავსი ნაბიჯი უნდა გადადგმულიყო სხვადასხვა მინაურია ძალიან დიდი როლი ამ ვითარებაში ემილ ზოლასი გენიალური ფრანგული წერლისა რომელსაც სთხოვა მონემ რომ ეს მანიფესტი ჩამოეყალიბებინა და სწორედ ზოლას დახმარებით მოხდა ამ მანიფესტის გამოქვეყნება და შემდეგ მონემ შემოიყრიბა რა ესე ვთქვათ თანამოაზრეები რომლებიც მათ გაითავისეს
მნიშვნელობა ამისა, რაც ამ მონეს წამოწყებისა, რამდენად აუცილებელი იყო მართლაც ამის თორემ კიდევ ერთხელ ვიზახი ფერწერის განვითარება ჩამორჩებოდა ცხოვრების სიჩქარის ტექნიკური პროგრესის განვითარებას და ზოგადად ცხოვრების წესის დინამიკას. აუცილებელი იყო ფეხი აეწყო ფერწერასაც. ეს ყველაფერი გაითავისეს იქანა და პირველი გამოფენა გაკეთდა და ზოგადად მინდა გითხრათ რომ იმპრესიონიზმის ისტორია მოიცავს 60 წელიწადს 1860 წლიდან 1920 წლამდე. ეს არის იმპრესიონიზმის რომელსაც რა თქმა უნდა ესეც აღსანიშნავია 30 წლიანი წინა პერიოდი უსწრებს ბარბიზონებთან, რომელიც აღნიშნეთ ჩვენ. ხოთაშორის მინდა გითხრათ რომ მარტო მხატვრობამ არ ავვა მხარი, პარალელურად იმპრესიონიზმისა მხატვრობაში, არა მოვლენისა, პარალელურად ლიტერატურაში ვითარდება სიმბოლიზმი, არის ესეთი მიმდინარეობა, რომლის შესანიშნავი წარმომადგენლები არიან ბოდლერი, ვერლენი, ლაფორგი, მალარმე და ასე შემდეგ. ანუ ლიტერატურაშიც ვითარდება ეს პროცესი. ანუ პირველი შთაბეჭდილების მიხედვით დახატულმა ნახატებმა მოითხოვეს სწრაფი შესრულება ასევე ნახატების და მოგეხსენებათ რომ მონე უკვე თავისი სიცოცხლის ბოლოს უკვე იმდენად სწრაფად მუშაობდა, სანამ თვალს დააკლდებოდა და მეცაც გითხრით 1920 წელს მან ოპერაციაც გაიგეთა 80 წლის ასაკში, რათა კიდევ ეხატა რა ისეთი დატვირთული იყო ცხოვრების ბოლომდე ფუნქციონი ეჭირა ხელში უნეს. და მაშინ მოგეხსენებათ ოპერაცია არ იყო ესე ლაზერული ხერხით, ესე უკიმიური, ძალიან კიმიური ოპერაცია გადაიტანა თვალზე, რათა კიდევ ეხატა, იმიტომ რომ ეს ნისლოვანება, რაც მის თვალთახედავს თვალის ჭირს დაემართა, მის ნახატებსაც დაემართა. ანუ თუ თქვენ მონეს ბოლო დროიდან ნამუშევრებს სანამ ოპერაციას გაიგეთებდა მიაღწევთ ყურადღებას, გაბუნდოვანებულია, გაიისფერებულია, გაცისფერებულია, ანუ ის ბუნდოვნად ხელადაა და ხედავთ რომ ამას ძალიან განიცდიდა. შეიკრა გუნდი, რომელმაც რამდენიმე გამოფენა გააკეთა. ამით ფურორი მოახდინა საზოგადოების აზროვნებაზე, იმიტომ რომ თვითონ საზოგადოებაც ერთგვარად გაოგნებული იყო. არ იყო მზად საზოგადოება იმისთვის, რომ ესე ვთქვათ იმპრესიონისტთა ნახატები ესე ერთბაშად ეღიარებინა. მეცაც გეტყვით იმპრესიონისტებს ძველი სკოლის მხატვრები, რომლებიც ვერ უგებდნენ ამ ახალი ნაბიჯის მნიშვნელობა, ბოლომდე ვერ ჩაწვდენ. ხო, ეს კლასიკური მიდგომების ერთგული მხატვრები. საყოველთაოდ კი უთვლიდნენ რა იმპრესიონისტებს, რომლებიდან თქვენ ნახატების დახატვა ბოლომდე არც კი ეცეთ. იწვდებს აფეთე ხოლმე. შესაბამისად, იმპრესიონისტები თავიდან გაუგებარებულა ჩვენ. ეს გუნდი შემდგომ უკვე რამდენიმე გამოფენის შემდეგ უფრო ჩაუღრმავდა ამ პროცესებს და მიხვდა კიდევაც იმას, რომ საჭირო იყო კიდევ ესე ვთქვათ განშტოებები ასევე იმპრესიონისტურ პროცესში. იმიტომ რომ იმდენად აქტიური იყო ტექნიკური პროგრესი და ცხოვრების ტემპი ისე სწრაფად აჩქარდა, რომ შემდგომ საზოგადოებამაც მათი წყალობით გაიაზრა რამდენად მნიშვნელოვანი იყო დინამიკა, იმიტომ რომ ცხოვრების სხვადასხვა სფეროებში შემოვიდა ეს დინამიკის მოწყობილება, მარტო მხატვრობაში არა, ამიტომ გაითავისეს და გაიაზრეს რამდენად მნიშვნელოვანი იყო ესე ვთქვათ იმპრესიონიზმის ნაბიჯები. გადადგმული მხატვრობის განვითარებისთვის და ასევე პარალელურად მხატვრობაც ვითარდებოდა ლიტერატურაში სიმბოლიზმი, ეს მსგავსი ზუსტად იგივე ამოცანების მქონე მოვლენა რა. თვითონ იმპრესიონიზმი იყოფა რამდენიმე განშტოებად შემდგომ. ამ გუნდიდან გამოეყო რამდენიმე მხატვარი, რომელიც თავისი ფერწერის მანერით, თავისი ცხოვრებისადმი დამოკიდებულებით, თავისი ხედვებით, თავისი ესე ვთქვათ ფერწერის კულტურით ძალიან თვითმყოფადებულიყვნენ. ამ გუნდიდან, იმპრესიონისტთა გუნდიდან ესე ვთქვათ გამორჩეულები შეიქმნენ. ეს არის ვან გოგი, თუ გაიხსენებთ მის შემოქმედებას, მართლაც და რო გადახედოთ ძალიან ბევრი გუნდური იმპრესიონიზმისგან ძალიან გამოირჩევა. ასეთი იყო გოგენი,
რომელიც თავისი ცხოვრების წესითაც და ვან გოგის თავისი ცხოვრების წესითაც ძალიან ესე ვთქვათ ექსპრესიულად იყო განწყობილი ცხოვრებისადმი ზოგადად. ცხოვრებისადმი დამოკიდებულება უნდათ ექსპრესიული. რას ნიშნავს ექსპრესია? ექსპრესია არის ის, რასაც ვხედავთ, აღვიქვამთ, მაგრამ უფრო მძაფრად აღვიქვამთ, ვიდრე სინამდვილეში. ასეთი ექსპრესიონისტები 4 ჩამოყალიბდა ესეთი შემოქმედების პროცესში იმპრესიონისტური ცხოვრებისა, გუნდისა, ეს არის ვან გოგი, გოგენი, სეზანი და ტულუზ ლოტრიკი. და ამან მოგვცა ჩვენ პოსტ-იმპრესიონისტული ხარო. იმპრესიონიზმს გამოიყო პოსტ-იმპრესიონისტული ერთგვარი განშტოება, ერთგვარი გეზი. ასევე იმპრესიონისტულმა მიდმომებმა მოგვცა შემდგომი განშტოება იმპრესიონიზმიდან, ეს არის ნეოიმპრესიონიზმი, რომლის წარმომადგენელი, გენერალური წარმომადგენელი იყო ჟორჟ სიორა, რომელიც ძალიან ახალგაზრდა გარდაიცვალა, რომელიც პროფესიით მათემატიკოსი იყო, ესმოდა ძალიან კარგად ფიზიკა და ესე ვთქვათ მზის სხივის სპექტრალური დაშლის ექსპერიმენტების მეშვეობით ცდილობდა ხატვას. აი თქვენ უფრო მარტივად რომ გაიხსენოთ, არის ესეთი მიდგომები პუანტილისტური, აი წერტილებით ხატვა ერთგვარად. მაგრამ მოდერნიზმმა ჩვენ ეს ერთგვარი აჯაფსანდალი მოგვცა. იმიტომ რომ სიორა უბრალოდ წერტილებს კი არ სვავდა ხატვა, ის ფიზიკურად შლიდა მზის სხივს და მისი ლურჯი, მისი წითელი, მისი ნარინჯისფერი თუ სხვა ტონალობები დადებული ნახატზე ზუსტად იმ ადგილას უნდა ყოფილიყო ტონალურად, როგორც ითხოვდა სპექტრი, მზის სხივის სპექტრი. შემდგომ ამ მოდერნისტულმა ქვაბმა მოგვცა ეს პუანტილიზმი, რომელიც არანაირად გამართლებული არ არის და რომელიც ერთგვარი გამოძახილია სუროგატული, აი სწორედ ამ ნეოიმპრესიონიზმზე. იმპრესიონიზმმა ასევე მოგვცა ახალი გეზი, ახალი განშტოება, რომელსაც ეწოდება ფოვიზმი. ამის უდიდესი წარმომადგენელი არის მატისი, ანრი მატისი, გაიხსენეთ მისი ნახატები და თქვენ უცებ რას დააფიქსირებთ, რომ ანრი მატისის ნახატებში უარყოფილი ხდება მოცულობა. აბა გაიხსენეთ, ანრი მატისის ნახატებში მოცულობას უარყოფს ანრი მატისი. წინა პლანზე გამოაქვს ფერი, წინა პლანზე გამოაქვს ხაზი და ამის მეშვეობით ცდილობს უფრო აჩქარებას იმპრესიონიზმი ხო დინამიკა ამ ნახატში. მაგრამ აი ფოვიზმის მეშვეობით მატისი ცდილობს მეტი დინამიკის შეტანას და სხვათა შორის მატისის ამ ექსპერიმენტებმა სამწუხაროდ ძალიან ბევრი სუროგატი მხატვარი მხატველები, მათ მხატვრებს ვერ უწოდებ, იმიტომ რომ მხატველები ვინ არიან? თეორიას მოყალიბებული, რომ არიცია, ცოდნა რომ არა აქვთ მხატვრობის კუთხით და მაინც რომ ცდილობენ, ესე ვთქვათ, ამაზე შემდგომ ვისაუბროთ, როდესაც მოდერნის შევეხებით. და აი ამ ფოვიზმმა ერთგვარი იმ ადამიანთა წყება მხატვრებისა მოიზიდა, რომლებიც ცდილობენ შემდეგ სხვადასხვა არაკეთილსინდისიერი გზით იტმასებოდნენ ჭეშმარიტ ფერწერას, წმინდა ფერწერას და თან პრეტენზიებიც ჰქონდათ, ეს უკვე სხვა თემაა. შესაბამისად, აი მოდით რეზუმე გავაკეთოთ, ანუ იმპრესიონიზმი ეს არის მონეს იმპრესიონისტული იდეა, მას დინამიკაში ხარიაობა ზოგადად კავშირების პროგრესულ განვითარებას. ახლა შემდგომი ლექცია ეს არის პიკასო და მისი ექსპერიმენტები კუბისტური.